გამარჯობათ მეგობრებო. ოროსანი ჯეკა ჯერი ხუთოსანი ჯერი. ესე იგი ისეთ ხუთოსანია რო თქვენ წარმოიდგინეთ მწერს რო ჩამოვაგდებ სანამ მომიტანს მოტანის პროცესში არ ბილებს რომ მე დაღეჭვა არ გამიჭირდეს. ფრიადოსანია. ხო, ვიდეო მაგაზი არა, ვიდეო რაზი არის? ანუ ჯეკა აბია ეხლა ჩვენგან მარჯვნივ, ხუთოსანი ჯერი მარცხნივ. პური გადავუგდე მეგობრებო, პური გადავუგდე, შეხედეთ, აი, პური გადავუგდე და ოის აოცრებაო. რა? ოის აოცრებაო რა მოხდა? ანუ ის მოხდა რომ მიგდებულ პურს მორალი რა, მიგდებულ პურს ძაღლიც არ ეკარებაო. ანუ ამით რის თქმა მინდა ეხლა მე რო იყო ძაღლი ან საყვარელი ცუგრუმელა ან რაღაცა, აი ესე რომ პური გადმომიგდონ, ხო არ მომეწონება რა. ფაქტია მეც არ მომეწონებოდა და რო დამინახეს ზემოდან მითხრეს რომ ეგრე ნუაგდებ ჯიგარო პურსაო, ინდე ეგრე. ჯერ ერთი პურის გადაგდება რო არ შეიძლება მეორე მორალი და პირველი კიდე ისა რომ მიგდებულ პურსაო ძაღლის არ ეკარებაო. აი ფრიადოსანი ჯერი მოდი აქ. მამას შვილი ვინ არის? მამას ბიჭი, შენ ჩემი გვარი უნდა მოგცე. არ გიხდება შენა კურცხალდრა თხარაშვილი არ გიხდება. კაი ბალღია რა, კაი ბალღია. კარგი თავ მეგო. დაგემშვიდობებით სულ ყველას და რა თქმა უნდა ეხლა მე ჩავალ, პურს ჩამოვხსნი, ვაკოცებ და მე ვაჭმევ. აი ესე ვთქვათ რა. თავისი კორმი კი აქვს კაცო თავის საჭმელი, მაგრამ ის არის რა ქვია, დაჭრილი მომწონს უფრო რა პური. პური კი ყველანაირი მოსაწონია რა თქმა უნდა. 90-იანებში გაიხსენეთ რა პური იყო, ალბათ გახსოვთ ხო? ხო და ეხლანდელი პურს რა ვიცი. ხო, მაგრამ ყველა პური კარგია. პურია თავარი. კარგად.